თბილისის საქალაქო სასამართლოს 6-ამდე ამნისტირებული მსჯავრდებული საქმე გადაეცა. სასამართლოებისათვის საქმების მიწოდება დღეიდან დაიწყო. სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე აცხადებს, რომ დაახლოებით 5 დღეში ყველა საქმე უკვე გადაცემული იქნება. მისივე განმარტებით სასამართლოებს საქმეების განხილვისთვის ორთვიანი ვადა აქვთ. ამის შემდეგ კი სასამართლოს გადაწყვეტილება სასჯელ აღსრულების სამინისტროს ეცნობება და მისი აღსრულება დაუყოვნებლივ მოხდება. ამნისტია რამდენიმე ათას პატიმარს შეეხება. ჩვენ ორკვირიანი ვადა გვაქვს იმისთვის, რომ სასამართლოს სრულად გადავცეთ საქმეები, მაგრამ სამინისტრო და დეპარტამენტი მაქსიმალურად მობილიზებით მუშაობს იმისთვის, რომ დაახლოებით 4-5 დღეში ყველა საქმე იქნება სასამართლოს შესაბამის სასამართლოსთვის მიწოდებული.